ამას აუცილებლად გვეტყვიან სოფო ნიჟარაძე და რამაზ ლაზარიშვილი. 15106. გელოდები. ხოპ. Other roses that grew down the river all bloody and wild. When he knocked on my door and entered the room. ძალიან მიხარია, მინდა მადლობა უთხრა ყველას, ვინც ესეთი სიტყვა გამოიჩინა ცირკის არენაზე, ასევე რა თქმა უნდა ჟიურის, რომ დაინახეს ჩვენი პროგრესი, მიხარია ძალიან და რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო მაყურებელს, რომელიც აქტიურად გვიდგას მხარში და არ გვივიწყებს ყოველ ხუთშაბათს. ცეკვავთ ესპანურს. სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ძალიან გამიჭერდა, არც ცოტა დრო ქონდა ძალიან, იმიტომ რომ აი ამ ყველაფერს, აი ამ ხელებს რაღაც განსაკუთრებული დამუშავება ჭირდება. რა თქმა უნდა, შინაგანად მატულობს, ისე ვთქვა, ემოცია, დაძაბულობა და ისე ვთქვა ნერვიულობის ხარისხი, რაც უფრო ახლოს მიდიხარ მიზნის კენ, ყველა ოცნებობს თავარ შედეგზე. მაგრამ არის ისეთი რაღაც ამ ცეკვებში, აურაში, რომ გავიწყებს ხოლმე იმ სტრესს და გავიწყებს ხანდახან ვფიქრობ, სადღაც ახლა რომ მეკიტურია, უი, მერვე ამ რამდენი გაგვიულია, ანუ ეს არის რაღაც. ეს ისეთი რაღაცა არის, რომ შეიძლება ის რადიკალურად უცფად შეიცვალოს ყველაფერი, რომ კი, რა თქმა უნდა, უცფად ვარდნა და უცფად აღმოფრენა შეიძლება იყოს. მე რა თქმა უნდა, როგორც პროფესიონალი მოსკოვი და როგორც ვეწყვილე, მე ვალდებული ვარ უბრალოდ, რომ ვცვლიდე, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ყველა მონაწილე ჩემი აზრით უნდა თვლიდეს ესე, იმიტომ რომ კონკურსი ესეთი წესებია კონკურსა. ჩვენ შეგვიძლია რომ გავიმარჯვოთ და ეს ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენზე, ხალხზე, ჟიურიზე, მოკლედ ამ ყველაფერზე. მოგეწონებათ ჩენი ცეკვა, თაგუმასიჯეთ ნომერზე. ეს 95106 ნომერ 25. ესე გამოდის და არ ვაპარებ, ვაპარებ, ვაპარებ. ნომერი გადავხედა. რა არის ჩენი? სოფო ნიჟარაძე და რამაზ ლაზარიშვილი. ესპანური. ტემპერამენტი ჩამალული და მათი მხარდამჭერები, ა? მხარდამჭერები თბილისის დინამოს ესპანელი ლეგიონერები. თავიანთი მეუღლები. მოგესალმებით.
მეუღლეებთან ერთად გამარჯობა. აი, როგორი ხარ დაჭერა? როგორ ახარ? საფო ძალიან ლამაზი ხარ, ძალიან საცხოვანი ყავი და დარწმუნებული ვარ, გოჩა ვერტყვის რა ტემპერამენტის ნაკლებობა იყო. მაგრამ მაინც მოვუსმინოთ ჟიურის. ოთარ. მოკლედ ვიტყვი. მოკლედ და კონკრეტულად. ხო, თქვენ ვართ. მოკლედ და კონკრეტულად. მე დღემდე ვიცოდი მხოლოდ ერთი ელ კლასიკო, ეს იყო ბარსა რეალის თამაში. დღეიდან მეორე ელ კლასიკო ვიცი უკვე, ეს არის სოფო ნიჟარაძის ცეკვა. ძალიან დიდი მადლობა. ნამდვილად. ნინო, ძალიან ნასიამოვნები სახით ხართ აშკარად. დღეს მინდა პირველ რიგში ვთქვა, რომ არის და ზენგანს ჩვენს ასე ვთქვათ დიზაინერებს, დიზაინერებს, რა ვიცი. დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან არაადვილი ტური იყო მათთვის და ძალიან კარგად მოაბეს თავი. ძალიან მოკლე დროში მოახერხეს ეს ყველაფერი. და აი თუნდაც ამ ერთ-ერთი მაგალითი სოფოს კოსტუმი ძალიან მომწონს. პრინციპში მეცნობარ სადღაც ეს სტილი სოფოზე. ძალიან უხვდება სოფოს ეს სტილი და კულისებში შემხვდა ეს გადავიკვეთეთ და ვუთხარი არ გინდა მეთქი კარმენი მაქვს მალე სამღერი და გაგიშვებთ მეთქი. კი, ნამდვილად იყო ცეცხლოვანება, ეს თავშეკავებული ვნებაც იყო, რაც ამ ცეკვაში ძალიან მნიშვნელობაა და ექსპრესიაც თავშეკავებული. ის სიმკაცრეც იგრძნობოდა სახეში და ეს მნიშვნელოვანი ასევე. ერთადერთი ცირადი შენიშვნა მაქვს, აი მომენტებში კორპუსი ოდნავ დუნდებოდა, ოდნავ. ანუ ისევ სოფო ხდებოდა, მაგრამ, ნუ, ძირითადად ნამდვილად მომეწონა. დიდი მადლობა. ირასლაპარაკო. და ჩვენი ექსპერტი გოჩა, რას გეტყვით? Well, სოფო. რაც შეეხება თვითონ ცეკვა იყო ლამაზი, უდაოდ. და რაც შეეხება Spanish ტრიანობაში, უფრო საფრი persona on the compass. ვარიანტი შენ ისხეული თუნდაც საუბრობდი განასახით. სახე კი იყო, მაგრამ ცოტა გაბრაზებული. Spanish არ არის გაბრაზებული. ეს აგრესია, ეს უფრო შიში და ამაყი გაბრაზებული. კერდი უფრო მეტად გახსნილი უნდა ყოფილიყო. ეს ტექნიკური რაღაცები. Mind no, not like that. Up. აი აქეთ მე ჩემს კი რო მოიხედე, ხელი რო გააკეთე, that was it. თელი ცეკვა ეგრე უნდა ყოფილიყო. ეგ იყო ძალიან კარგი მომენტი. ჩემთვის, I mean you are almost I titkmis perfect. Almost. მაგრამ ისევ, I mean, come on, ბოლოს და you know, მე მინდა შენი bitchy side დავინახო ერთხელ. I mean, I do. აი ეს იყო შენი ცეკვა უნდა, come on. გვაჩვენე თუ შეიძლება ბოდიში, დიდი ბოდიში. But I want to see that. მე მინდა ეს მხარე დავინახო შენ როცა. ნამეტანი, ნუ იცი. You are cute, ძალიან ტკბილი, მაგრამ ამ შიგრით რა ვეფხვი ცხოვრობს თქვენ არის. ხო და მოიგონე, act ერთხელ მაინც, okay? ვეფხვი. ძალიან კარგი. გაგიშვებთ ახლა თბილისში ბატონთან. გავაცილოთ სოფო და რამაზი. ეს ცეკვა რომ ჩვენს მაყურებლებს გულდრილს არ დატოვებდა, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ საოცრად კარგი სანახავი იყო და ვარსკვლავური წვილიც მოგვიახლოვდა. გთხოვთ, დაიკავოთ თქვენი ადგილები. შვიდად წნარად ამ საოცარი კარგი შეფასების შემდეგ დავალოდოთ ჟიური შეფასებას ქულებით. გთხოვთ. ოთარ ტატიშვილი. 10. ნინო სურგულაძე. 9 ჩერტკოები. 9. 10, 10 და 9. თითქმის იდეალური ქულა 29 დაიმსახურე. სოფო, პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ ძალიან ლამაზი ხარ და მე მგონი შენ თვითონ ძალიან მოგწონდა ის იმიჯი, რომელიც დღეს მოიგე, ანუ ესეთ ტემპერამენტიანი ესპანელი ქალის. ფლამენკოზე ამბობენ, რომ ეს არ არის მხოლოდ ცეკვა, ეს არის სხეულის ენა, რომელიც გამოხატავ მთელს ემოციას. შენ როგორ მოგეწონა ამ ცეკვის შესრულება? შევეცადე რომ ყოფილიყო მიმსგავსებული, იმიტომ რომ მართლა ძალიან რთული აღმოჩნდა. მაქსიმალურად შევეცადე, ვეთანხმები ნამდვილად ჟიურის, რაღაცა აკლდა, მაგრამ აი ეს თავშეკავება, რომელიც ძალიან შიში მქონდა ამ ცეკვის, მინდა გითხრათ, მაგრამ ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ შეფასება იყო ძალიან მაღალი და მოულოდნელი ჩემთვის, იმიტომ რომ მართლა არ ველოდი, რომ ამ ცეკვაზე ესე ვთქვათ, ესეთი მაღალი შეფასება მექნებოდა და ყველას ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს მხარდაჭერისთვის, რა თქმა უნდა. SMS ნომერი. თუ მოეწონოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ცეკვა, დაგვიმესიჯეთ 95106. დარწმუნებული ვარ, დაგიმესიჯებენ, დიდი მადლობა თქვენ.